დაპირებისამებრ, გთავაზობთ ინფორმაციას ხშირ და გავრცელებულ დაავადებებზე და მათ სიმპტომებზე. უყურეთ ვიდეო ახსნას, მიიღეთ მეტი ინფორმაცია და თუ ნახავთ, რომ თქვენს გაქვთ მსგავსი სიმპტომები, მოიწერეთ კომენტარები და დასვით კითხვები. რკინადეფიციტური ანემია. რკინადეფიციტური ანემია არის მდგომარეობა, რომელიც ვითარდება ორგანიზმში რკინის ნაკლებობის გამო. რკინა აუცილებელია ჰემოგლობინის სინთეზისთვის, რომელიც სისხლის წითელ უჯრედებში, ერითროციტებში არსებული ცილაა და ჟანგბადს ატარებს ორგანოებსა და ქსოვილებში. რკინის დეფიციტის დროს ჰემოგლობინის წარმოება მცირდება, რაც იწვევს ანემიას. რკინის დეფიციტი შეიძლება გამოწვეული იყოს სხვადასხვა ფაქტორით. არასაკმარისი რკინის მიღება საკვებიდან. არაბალანსირებული კვება, საკვების რაციონში რკინით მდიდარი პროდუქტების ნაკლებობა. ვეგეტარიანელობა ან ვეგანიზმი, მცენარეულ პროდუქტებში არსებული რკინა უფრო ძნელად შეიწოვება, ვიდრე ცხოველურში. კვების დარღვევები, ანორექსია ან სხვა კვებითი დარღვევები იწვევს არასრულფასოვან კვებას და რკინის დეფიციტს. რკინის შეწოვის დარღვევა. კუჭ-ნაწლავის დაავადებები, ცელიაკია, კრონის დაავადება, წყლულოვანი კოლიტი ან კუჭის ოპერაციები ამცირებს რკინის შეწოვას. მედიკამენტები, ზოგიერთმა მედიკამენტმა, როგორიცაა ანტაციდები, შეიძლება დაარღვევოს რკინის შეწოვა. კუჭის მჟავიანობის შემცირება, ატროფიული გასტრიტი ან პროტონული ტუმბოს ინჰიბიტორების ხანგრძლივმა გამოყენებამ შეიძლება შეამციროს კუჭის მჟავიანობა, რაც აუცილებელია რკინის შეწოვისთვის. რკინის დაკარგვა. ქრონიკული სისხლდენა. მენსტრუალური სისხლდენა, მძიმე და ხანგრძლივი მენსტრუალური სისხლდენა ქალებში. კუჭ-ნაწლავის სისხლდენა, წყლულები, პოლიპები, სიმსივნეები ან ჰემოროიდული სისხლდენა. სისხლდენა შარდის ბუშტიდან ან თირკმელებიდან. ხშირი დონაცია, ხშირი სისხლის დონაცია. ორგანიზმის გაზრდილი მოთხოვნილება რკინაზე. ორსულობა, ორსულობის დროს იზრდება რკინის მოთხოვნილება, რადგან ის აუცილებელია ნაყოფის განვითარებისთვის. ლაქტაცია, ძუძუთი კვების პერიოდში დედის რკინის მარაგი მცირდება. ბავშვობა და მოზარდობა, ზრდის პერიოდში იზრდება რკინის საჭიროება. რკინის დეფიციტი გავლენას ახდენს სხვადასხვა ორგანოებსა და სისტემებზე. სისხლის მიმოქცევის სისტემა, ჰემოგლობინის დეფიციტი იწვევს ანემიას, რაც ამცირებს ჟანგბადის მიწოდებას ორგანოებში. ნერვული სისტემა, რკინის დეფიციტმა შეიძლება გამოიწვიოს დაღლილობა, კონცენტრაციის გაძნელება, გაღიზიანება და თავის ტკივილი. იმუნური სისტემა, რკინის ნაკლებობა ასუსტებს იმუნიტეტს და ზრდის ინფექციებისადმი მიდრეკილებას. კანი, თმა და ფრჩხილები, რკინის დეფიციტმა შეიძლება გამოიწვიოს კანის სიფერმკრთალე, თმის ცვენა და ფრჩხილების მტვრევადობა. კარდიოვასკულური სისტემა, ხანგრძლივმა ანემიამ შეიძლება გამოიწვიოს გულისცემის აჩქარება, გულის უკმარისობა და სტენოკარდია. რკინადეფიციტური ანემიის სიმპტომები შეიძლება იყოს მსუბუქიდან მძიმემდე, რაც დამოკიდებულია დეფიციტის ხარისხზე. დაღლილობა და სისუსტე, მუდმივი დაღლილობა, ძალის ნაკლებობა, ადვილად დაღლა. ფერმკრთალი კანი, განსაკუთრებით ხელისკულებზე, ტუჩებსა და ლორწოვან გარსებზე. ქოშინი და გულისცემის გახშირება, განსაკუთრებით ფიზიკური დატვირთვის დროს. თავბრუსხვევა და თავის ტკივილი, ხშირი თავბრუსხვევა, თავის ტკივილი, გონების დაკარგვა. კონცენტრაციის გაძნელება, ყურადღების გაფანტვა, მეხსიერების გაუარესება. გაღიზიანებადობა, ცუდი განწყობა. თმის ცვენა და ფრჩხილების მტვრევადობა, თმის ცვენა, ფრჩხილების დეფორმაცია, მათი სიმკვრივის შემცირება. გემოვნების ცვლილება, უჩვეულო ლტოლვა არასაჭმელი ნივთიერებებისადმი, მაგალითად, ყინულის ან თიხის ჭამის სურვილი, პიკა. ფეხების მოუსვენრობის სინდრომი, დისკომფორტი და მოუსვენრობა ფეხებში, განსაკუთრებით ღამით. ენის ანთება, გლოსიტი, ენის სიწითლე და ტკივილი. რკინადეფიციტური ანემიის დიაგნოსტიკა მოიცავს შემდეგს. სამედიცინო ისტორია და ფიზიკური გასინჯვა, ექიმი გაეცნობა თქვენს სიმპტომებს, კვების ჩვევებსა და სამედიცინო ისტორიას. სისხლის საერთო ანალიზი, ჰემოგლობინის, ერითროციტების და სხვა პარამეტრების განსაზღვრა. რკინის დონის განსაზღვრა სისხლში. სისხლის შრატში რკინის დონე, განსაზღვრავს სისხლში არსებულ რკინის რაოდენობას. ფერიტინი, განსაზღვრავს ორგანიზმში რკინის მარაგს. ტრანსფერინის გაჯერება, განსაზღვრავს სისხლში რკინის გადამტანი ცილის გაჯერების ხარისხს. საერთო რკინა შემაკავშირებელი უნარი, განსაზღვრავს სისხლში რკინის შემაკავშირებელ ცილების საერთო უნარს. დამატებითი კვლევები. განავლის ანალიზი, ფარული სისხლდენის გამოსავლენად. ენდოსკოპია ან კოლონოსკოპია, კუჭ-ნაწლავის სისხლდენის წყაროს დასადგენად.
მკურნალობა მოიცავს რკინის მარაგის აღდგენას და ანემიის სიმპტომების შემსუბუქებას. რკინის პრეპარატები. რკინის სულფატი, ყველაზე გავრცელებული და ხელმისაწვდომი პრეპარატი. რკინის გლუკონატი, უფრო ადვილად ასათვისებელი პრეპარატი. რკინის ფუმარატი, კარგად ასათვისებელი და ეფექტური პრეპარატი. რკინის ინტრავენური ფორმები გამოიყენება იმ შემთხვევაში, თუ პერორალური პრეპარატები არ არის ეფექტური ან პაციენტს აქვს შეწოვის პრობლემა. ვიტამინი C აუმჯობესებს რკინის შეწოვას, ამიტომ რეკომენდებულია რკინის პრეპარატებთან ერთად მისი მიღება. დიეტური ცვლილებები, რკინით მდიდარი საკვების რეგულარული მიღება. ხორცი, საქონლის, ღორის, ქათმის ხორცი, განსაკუთრებით ღვიძლი. თევზი და სხვის პროდუქტები, ორაგული, სარდინი, ტუნა, მოლუსკები. მწვანე ბოსტნეული, ისპანახი, ბროკოლი, გომბოსტო. პარკოსნები, ლობიო, ოსპი, ბარდა. მშრალი ხილი, გარგარი, ქიშმიში, ხლიავი. თხილი და თესლი, გოგრის თესლი, კეშიუ, ნუში. მკურნალობა ძირითადი მიზეზის, თუ რკინის დეფიციტი გამოწვეულია ქრონიკული სისხლდენით, აუცილებელია სისხლდენის წყაროს მკურნალობა. რჩევები. საკვების რაციონის გამდიდრება რკინით, მიირთვით რკინით მდიდარი საკვები ყოველდღიურად. ვიტამინი C-ს მიღება, მიიღეთ ვიტამინი C რკინის შეწოვის გასაუმჯობესებლად. მოერიდეთ ჩაის და ყავას ჭამის დროს, ეს სასმელები აფერხებენ რკინის შეწოვას. რეგულარულად გაიარეთ სამედიცინო შემოწმება, დროული დიაგნოსტიკა და მკურნალობა ხელს უწყობს ანემიის თავიდან აცილებას. მიმართეთ ექიმს, თუ გაქვთ ანემიის სიმპტომები, აუცილებლად მიმართეთ ექიმს დიაგნოსტიკისა და მკურნალობისთვის. თუ თქვენ გაქვთ რკინადეფიციტური ანემიის სიმპტომები, მნიშვნელოვანია დროულად მიმართოთ ექიმს, რათა დადგინდეს სწორი დიაგნოზი და დაიწყოს შესაბამისი მკურნალობა. არ დაიწყოთ თვითმკურნალობა, რადგან არასწორმა მიდგომამ შეიძლება გამოიწვიოს ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება. დასვით თქვენი კითხვები ჯანმრთელობის შესახებ კომენტარებში. ასევე მოგწერეთ კომენტარებში, რომელ დაავადების შესახებ გსურთ მოგიმზადოთ ინფორმაცია. არ დაგავიწყდეთ გამოიწერეთ ჩვენი არხი, რათა შეიტყოთ უფრო მეტი სხვადასხვა გავრცელებულ დაავადებაზე და მათი მკურნალობის შესახებ. გისურვებთ ჯანმრთელობას.